დღეს აქციის მონაწილეები მთელი დღის განმავლობაში აცხადებდნენ, რომ თუ აქციის მონაწილეებიდან 10 მათგანს მაინც დაუშვებდით თქვენთან შეხვედრაზე, მაშინ ეს აქცია აღარ გამართებოდა და ისინი არ შექმნიდნენ პრობლემას შენობაში შესვლასთან ან გამოსვლასთან დაკავშირებით. თუ ქვეყნის პირველი პირი ამ შემთხვევაში თქვენ მზად იყავით იმისთვის, რომ გეპასუხოთ ყველაზე კრიტიკული კითხვებისათვის, მაშინ რატომ არ მიიწვიეს ეს ადამიანები მათი მოთხოვნის მიუხედავად დარბაზში და აქვე თუ შეიძლება მეორე კითხვასაც დაგისვამთ, რომელიც სრულიად განსხვავებულ თემას ეხება, ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე დღეს განაცხადა, რომ კარგი იქნება თუ შემდეგი არჩევნებისათვის ბარიერი 5%-დან 1%-ამდე ან 0.77%-ამდე დაეცეს, ამით ქვეყანაში პოლიტიკური პროცესები კიდევ უფრო გაჯანსაღდება. რას ფიქრობთ თქვენ ამ თემასთან დაკავშირებით? მადლობა. მე არ ვიცი რომ ამ ინიციატივას მეორეს, თუმცა მე არ მიმაჩნია, პირიქით უნდა მოხდეს პარტიების გამსხვლელობა და უნდა მოხდეს, ოღონდ ნამდვილი იდეოლოგია უნდა ჩამოყალიბდეს. იდეოლოგია არ შეიძლება იყოს ვიღაცის სიძულვილი, ვიღაც მიუღებლობა. იდეოლოგია არ შეიძლება იყოს ხა ვარდების რევოლუციას ჰქონდა შვენიერი სიმბოლო ვარდი. ხა ცოცხების ქნევა პოლიტიკაში რა შეიძლება რისი სიმბოლო იყოს, მე ბოლომდე არ მესმის. შეიძლება თქვენ განმანათეთ უკეთესად გესმით, ხო? მაგრამ ეს არის ალბათ სიმბოლო სიძულვილის, ალბათ. და რაღაცის მიუღებლობა. მიუღებლობა და სიძულვილი არ შეიძლება იყოს პოლიტიკური იდეოლოგიის საფუძველი. ამიტომ კონსტრუქციულ პროგრამაზე ჩვენი ეროვნული განვითარების გაუმჯობესების უნდა გაძლიერდნენ პარტიები, იქით ჩამოყალიბდნენ, შეიკრან, განვითარდნენ და ამიტომ ფრაგმენტირება მგონი მე მივიღებთ ჩვენ უბრალოდ რეგიონალ პარტიებს, მივიღებთ მათ შორის სეპარატისტული განვითარების პარტიებს, მივიღებთ ერთი გარშე პიროვნების ან ერთი ფულიანი ადამიანის გარშემო შეკრებილ პარტიებს, ეს უკვე ნახეთ როგორ გამოიყურება და მივიღებთ ბევრი პატარ-პატარა ფულიანი ადამიანების გარშემო შეკრებილ პარტიებს, არ მგონია ეს სწორი გზა იყოს. რაც შეეხება ხალხის შემოყვანას, აქ არიან ჟურნალისტები, რომელთაც შეუძლიათ დასვან ნებისმიერი კითხვა და არასამთავრ ორგანიზაციებს. ის ხალხი, ვინც დღეს ძალიან დიდი ძალადობით გამოირჩეოდა, ის ხალხი დარბაშიც არ ამგონია კითხვების შემოსასმელად მოდიოდა, დასასმელად მოდი. ჰა? და ნაწილი მათი სხვადასხვა ის გარეთ იდგა, იყო დაპატიჟებული. ასე რომ ეს არის ნაწილი დაპატიჟებული იყო და მეორე ნაწილი, მე ფიქრობ, იმითი იყო დაინტერესებული, რასაც ისინი აკეთებდა. არ ვერ შევატყე მე ამ ხალხს დიდი სრული დიალოგის წარმოება. თქვენ შეატყეთ, იყავით? ტელევიზორში რაც ვნახე, არ გავდა ესენ დიალოგის თავარ იდეოლოგებს ან თავარ მონაწილეებს საქართველოში, როგორც ისინი იქცეოდნენ. ხო ესე არის, ხო? თუ რაღაცა მომეჩვენა. ასე რომ მე ფიქრობ, რომ ეს არ არის ის გზა, რომლითაც კიდევ ერთხელ მოვარ. ეს გზა არის ჩიხში შემყვანი. ჩვენი ქვეყანა ამ გზამ არაერთხელ შეიყვანა ჩიხში. ღმერთმა არ ქრას, რომ კიდევ იქ აღმოჩნდეს.